სახელითა მამისათა, დაძისათა და სულისა წმინდისათა. ამინ. ჩვენთან არს ღმერთ. ყველას მოგილოცავთ დღევანდელ დღესასწაულს. დღეს არის ცეცხოვლობა. წელიწადში ორჯერ არის. ერთხელ მაშინ, როდესაც არის პეტრე პავლობის შემდგომი დღე და კრება 12-თა მოციქულთა, და ვენიცით, რომ ცეცხოვლის ტაძარი 12 მოციქულის სახელზე არის აგებული, და ამიტომ, რადგან აი როგორც ამ ტაძრის დღესასწაულია ხოლმე ივანე ნათლისმცემლის შობის დღეს, ისევე 12 მოციქულის ხსენება არის ცეცხოვლის დღესასწაული, და აი დღევანდელი დღე არის უფლის კვართის დღესასწაული, მირომდინარე სვეტის დღესასწაული, და თქვენ ჩამოლოცვაში მოისმინეთ ის წმინდანები, რომელთა ხსენებაც არის პირველი კათოლიკოს პატრიარქის, ასევე მეფე მირიანისა და დედოფალი ნანასი, რომელთა დროსაც ერი მოინათლა, ქრისტიანობა მიიღო. მიუხედავად იმისა, რომ პირველ საუკუნეში ანდრია პირველწოდებულმა იქადაგა საქართველოში, ქრისტიანობა როგორც სახელმწიფო რელიგია მეოთხე საუკუნეში იქნა მიღებული, მაგრამ მიუხედავად ამისაც, როდესაც ასურეთიდან, სირიიდან ასურელი მამები ჩამოდიან საქართველოში, მიუხედავად იმისა, რომ მანამდე ანდრია პირველწოდებულმაც იქადაგა, წმინდა ნინომაც იქადაგა, მაინც ჭარბობდა ურწმუნოება. აი მეექვსე საუკუნეშიც კი წარმოედგინეთ. ესე იგი, როგორც ერის შემთხვევაში, ისე ადამიანის შემთხვევაში, სულ ჭირდება, ესე იგი, როგორ ვთქვა, საკუთარ თავს უნდა შეახსენოს ადამიანი. ის, რომ გუშინილოცე და გუშინწინილოცე და გუშინწაიკითხე სახარება თუ წმინდა მამათა ცხოვრება, ეგ იმას არნიშნავს, რომ დღესაც გეყოფა და ხვალაც გეყოფ. პირველ საუკუნეში იქნა ნაქადაგები, მეოთხეშიც იქნება, რომ მეექვსეში უკვე ისეთი მდგომარეობა იყო, რომ ყველა წმინდა ღვთისმშობლის კურთხევით და რა თქმა უნდა ღვთისგანგებით იქნენ ასურეთიდან ჩამოსული წმინდა მამები და მათ ნახეს, რომ აქ საშინელი მდგომარეობა იყო რწმენის თვალსაზრისით. ასევე დღეს არის ხსენება წმინდა სიდონიას. სიდონიას სახელის მე რამდენადაც მახსოვს, უფრო მოგვიანებით საუკუნეებში იქნა მისი სახელი დადგენილი, თორე მაშინ არავინ არ ძელწყაროებში არ ჩანს, რომ მას სიდონია ერქვა. ასევე ჩვენ არ ვიცით მისი დედის სახელი, რომელიც იყო პირველ მოწამე, პირველ მარტვილი, და რატო ვამბობთ, რომ პირველი მარტვილი იყო, პირველი მოწამე იყო. როდესაც იესო ქრისტეს, ესე იგი, გასამართლება, ესე რომ ვთქვათ, მიმდინარეობდა, მცხეთიდანაც ებრაელები წავიდნენ იერუსალიმში. და დედამ, სიდონიას დედამ, დააბარა თავის შვილს, ელიოზი ერქვა, ელიოზი მცხეთელი და ლონგინოს კარსნელი, კარსანი მცხეთის რაიონია, იქვე არის სოფელი, წავიდნენ ესენი იერუსალიმში და უთხრა, რომ იმ მართალი კაცის განსჯაში მონაწილეობა არ მიეღოთ. და საოცარი რა არის, ახლა წარმოიდგინეთ, როდესაც ქრისტე ჯარს აცამდნენ და იმ ჩაქუჩით ლურსმანს აჭედებდნენ ჯარზე, ის ხმა გაიგო და იმითი განცდით გარდაიცვალა ეს ქალი. წარმოიდგინეთ, ახლა აქ ახლა ფლავში ვარ და ფლავის მასში, რომ ვინმე ჩაქუჩს აჭედებდეს, აქ ვერ გაიგებ. და იერუსალიმში რა მოხდა, ანუ აქ ფიზიკური ხმის გაგებაზე არ არის, აქ რაღაცა შინაგანად მოხდა ამ ადამიანში. და იმის ხმაზე გარდაიცვალა ეს ქალი. ანუ ალბათ თანა განცდით, ან რაღაცა მისი რწმენის გამო. მოწამეობრივად აღესრულა ფაქტიურად, ესე აღნიშნავს ამას ეკლესია. და როდესაც აი დღევანდელი სახარება როგორ ამბობს, რომ მისი შესამოსელი, როდესაც ქრისტე ჯვარზე გააკრეს, გახიეს ოთხნაწილად, რადგან კვართი იყო უკერველი და ჩვენ ვიცით ყოვლადწმინდა ღვთისმშობლის მიერ იყო ეს კვართი
მოქსოვილი და როგორც იოანე მახარებელი ამბობს, ეს იყო ზეით გამოქსოვილი, ანუ ზეციდან მოქსოვილი, ესე რომ ვთქვა, ზეცის მიერ მოქსოვილი. ეს არ იყო ჩვეულებრივი შესამოსელი, როგორც გარდამოცემა ამბობს, ისე, როდესაც ყრმა იესოს მოუქსოვა ყოვლადწმიდა ღვთისმშობელმა, მასთან ერთად იზრდებოდა ეს კვართი. და ამასთანაც ხათაშორის, აი, ურწმუნოთვალი ნახეთ როგორ არის. როდესაც ჯართამაღლების დღესაც წაუძებ საუბრობდით, რომ ესე იგი ელენე დედოფალმა იპოვა ის ჯვარი იერუსალიმში, რომელზეც ქრისტე გააკრეს, ვიღაც ამბობდა, რომ როგორ გაძლო ამ ჯვარმაო 200 წელიო მიწაში. სადაც სახთო განგებულება ერევა, 200 წელი კი არა, შეიძლება 1000 წელი და მილიონი წელი გაძლოს, იმიტომ რომ სადაც ენებოს ღმერთსა, იძლევის წესი ბუნებისაო. ეს საგალობელში, ანუ ღმერთს ჩვენ ვიცით, რომ დინარე ქვემოთ მოდის, მაგრამ თუ ღმერთს უნდა ის დინარე ზემოთაც მოდის. როგორ იყო მეწამული ზღვარო გააყო, როგორ დადგა წყალი კედლებად და შრაზე გაიარა ისრაელი. მაგრამ სადაც ადამიანური გონება ერთვება, როგორ გაიარა პეტრე მოციქულმა წყალზე მაგალითად. როგორ აღდგა ქრისტემ კუდრეთით და სხვა ამგვარი. ჩვენ სასწაულებს მაინცდამაინც სხვაგან ვეძებთ. მამა გაბრიელი რო ეუბნეოდა ერთ-ერთ მორწმუნეს, როგორ არიო, რომ ძრო ხო წანე ბალახს ჭამსო და თეთრ ძეს რო იწელებაო, არ გაინტერესებსო? ჩვენ სადღაც ვეძებთ, რომ რაღაც უცნაურობა უნდა აღმოაჩინოთ და მარტო ის არიო სასწაული. როდესაც ნახეს, რომ კვართი იყო უკერველი, არ გახიეს, წილი იგდეს. და საბოლოო ჯამში კიდე მოხდა ისე, რომ ამ ცხეთელმა ებრაელებმა ჩამოაბრძანეს ეს კვართი საქართველოში. და ამ დამ, ელიოზის დამ, სიდონიამ გულში ჩაიკრა და ამ კვართთან ერთად ისიც გარდაიცვალა. და იმდენად ესე მჭიდროდ ჰქონდა ეს კვართი ჩაკრული გულში, რომ ვერ გამოაცალეს ეს კვართი. ამიტომ იძულებულები გახდნენ, რომ ამ ვართან ერთად დაეკრძალათ. და სხვათაშორის წმინდა სიდონიას ლოცვაში, ტროპარში ასეთი სიტყვებია, რომ როგორც სიდონიამ ჩაიკრა გულში კვართი და ხელიდან ვერ გამოაცალესო, ისე საქართველომ, ქართველებმა გულში ჩაიკრეს ქრისტეს რწმენა და ვერავინ ვერ შეძლო რომ მისგან განეშორებინა. და ასევე კვარცზე უნდა ითქვას, როგორც კვარცია უკერველი და ერთიანი, ასევე ეკლესიის ბუნება ასეთია, ერთიანი ეკლესია, ერთი წმინდა კათოლიკე და სამოციქულო ეკლესია. ასევე დღეს არის ხსენება, როგორც თქვით, იმ პირველი კათოლიკოს პატრიარქისა, მელქისედეკისა. ამ დროს საქართველო არის ერთიანი, პირველი მეფე არის, ესე იგი ერთიანი საქართველოს ბაგრატი და არის პირველი კათოლიკოს პატრიარქი. ამ წოდებით პირველი, თუ რა თქმა უნდა, პატრიარქები მანამდეც იყვნენ და კათოლიკოსები მანამდეც იყვნენ. აი, დღევანდელ სამოციქულოში კიდევ რა ეწერა, რომ მოციქული პავლე თავის სულიერ შვილს ტიმოთეს წერს, რომ მე თუ დავაყოვნო მოსვლა, შენ იციო, ესე იგი, როგორც უნდა იცხოვრო, ესე რომ ვთქვა, თანამედროვე ქართულით, რომ ეკლესია არისო სვეტი და სიმტკიცე ჭეშმარიტებისა. ანუ ეკლესიური აზროვნება, ეკლესიური ცხოვრების წესი, ეს არის მართლაც ის სვეტი და სიმტკიცე, რასაც უნდა მისდიოს ადამიანი. ის სვეტი, ის მანათობელი შუქურა, მის სწავლებას უნდა მისდიოს ადამიანმა, ესე იგი, თუ უნდა რომ გადასცეს. ათასგვარი მოძღვრება შეიძლება არსებობდეს, ათასგვარი მსოფლმხედველობა, ათასგვარი აზრი შეიძლება არსებობდეს, მაგრამ ერთადერთი, რაც შენ გადაგარჩენს და სწორგზაზე დაგაყენებსო, ამას ეუბნება მოციქული პავლე, ეს არის ეკლესიური მოძღვრება. და ეკლესიური მოძღვრება რას ამბობს? რომ ბოლოში არის, სულ ოთხი სიტყვით არის ნათქვა, ღმერთი გამოჩნდა ხორცითა, იქადაგა წარმართა შორის და ჯვარსეცა და ამაღლდა. ჩვენ ვიცით, რომ მართლაც წარმართა შორის იქადაგა, ქრისტე მოიკლა ჯვარზე ჯვარცმით, ურეთით აღსდგა და ამაღლდა. და თითოეულ ადამიანსაც
აქვს ეს პოტენციაში, რომ უნდა აღდგეს ქრისტესთან ერთად და ამაღლდეს უფალთან. და ეს არის გზა, რომელიც თითოეულმა ქრისტიანმა უნდა გაიაროს და ჩვენ ამიტომაც გვიხარია, ესე იგი, ყველა ის დღესასწაულო. აი ჩვენ უბრალოდ არ ვფიქრობთ სამწუხაროდ ამ ყველაფერზე, უფრო ხორციელად ვფიქრობთ, მაგრამ ძალიან კარგია, რომ ადამიანი ფიქრობდეს, აი უხელ ფიქრობდი მაგალითად, აი წარმოიდგინეთ ახლა ის ადამიანები, ვინც ქრისტეს ერთგულებით გარდაიცვალა და მათთან ერთად რომ შენ იყო, ესე იგი, აი ახლა ფიქრობდი, წმინდა ბასილიდიძე, წმინდა ივანე უფროპირზე, მოდი ქართველებზეც ვთქვა, წმინდა ქეთევან დედოფლის ხსენება იყო ახლა ამ პერიოდში, შალვა ბიძინა და ელიზბარის ხსენება იყო და სულაც მარტო მე-17 საუკუნის წმინდანები რო ჩამოთვალო, ესე იგი 9 ხერხეულიძე იყო, მარაბდელი მებრძოლები იყო, ბრძელი თევდორე კვერთელი და უბრალოდ ახლა ამ ადამიანებთან ერთად, აი როგორც ცოცხლებთან, და ეს ჩვენ ვიცით, რომ ისინი ნამდვილად ცოცხლები არიან, იმიტომ რომ ქრისტემ სიკვდილით სიკვდილი დათრგუნა, ისინი გარდაიცვალნენ და ცოცხლები არიან და მათთან ერთად ყოფნა მარტო არ არის ბედნიერება, აი ესეთი ადამიანების გვერდით ყოფნა. აი რომ იცოდე, რომ ვიღაც არის ისეთი ერთგული ქრისტესი, როგორც ქეთევა დედოფალი იყო ერთგული. აი მასთან უბრალოდ გამოლაპარაკებაც კი რამხელა ნუგეს გაძლევს ადამიანს. რო იცოდე, რომ ბიძინა ჩოლოყაშვილისავით ვიღაც ესეთი ერთგული მხედარი ყავს ქრისტეს და ჩვენს სამშობლოს, რამხელა ბედნიერება იქნება ეგეთი კაცის გვერდზე ყოფნა უბრალოდ, რომ აი განაკია დაგელაპარაკოს. უბრალოდ რომ შეხედო და დაინახო, რას მოქმედებს, რას ლაპარაკობს, როგორ იქცევა ელიზბარი და შალვა, ესე იგი, ბიძა და ძმისშვილი, აი როგორ იქცევდნენ და სასუფეველში რამდენი ამნაირი ადამიანი. რამხელა ბედნიერება აქვს ჯერ ის, რომ მათი სიხარული ღმერთთან ყოფნა და ღმერთის დიდებაა და რომ ეს სიხარული არასოდეს არ დამთავრდება და რომ მათნაირი იქ რამდენია და ეს ყველაფერი არის დაუსრულებელი. და ჩვენ ამაზეც უნდა ვიფიქროთ ხო? არა მარტო იმაზე, რომ ჯოჯოხეთში რა ხდება და რა სატანჯველია და რას უნდა გადაურჩეს ადამიანს, არამედ იმაზე, რა ელოდება ადამიანს და ზოგჯერ და ხშირად რაზე ამბობს უარს. წმინდა სერაფიმ საროველი ამბობს, სხვა წმინდა მამებიც და წმინდა სერაფიმ საროველის დაამახსოვრდა, ადამიანმა რომ იცოდესო რა ელოდება ზეცაშიო, თანახმა იქნებოდაო, რომ 1000 წელიო გველებით სავსე ორმოში ეცხოვრაო, რომელი გველებით გარს ეხვევიან და აწუხებენ და წარმოიდგინეთ. აი მაზეც კი თანახმა იქნებოდა, რომ იცოდეს რა ელოდება, მაგრამ როგორ ეცოდინება რა ელოდება, თუ ამაზე არ იფიქრა, თუ არ წაიკითხა წმინდა მამათა ნაწერები, რას განიცდიდნენ, რას ფიქრობდნენ, ანუ განიცდიდნენ რატო ამბობთ, რომ ზოგი აქვე განიცდიდა და ჩვენც პატარ-პატარათი, მაგრამ აქვეც განგვაცდევინებს ხოლმე ღმერთი იმ სიხარულის პატარა ნაპერწკალს იმისათვის, რომ შენ იქაურზე დაგაფიქროს. აი წმინდა მამები წერენ, რომ აი ზოგჯერ ისე მდგომარეობაში ყოფილან, რომ უფალო არ მინდა სასუფეველი, აი როგორცა ვარ ახლა, ეს არ დამთავრდესო და ის არის ზუსტად იმ სასუფეველის ნაწილი, როგორც ახლა ვარო. აბა ამას მაშინ კი არ წერენ, რომ დაუშვათ სახინკლეში რო არიან და უსწამენ და ქეიფობენ, არა, რო ლოცულობენ და რაღაც მდგომარეობაში რო მოვლენ და უფალო ეს მდგომარეობა არ დამთავრდეს, არ მინდა არც სასუფეველი არაფერი, უბრალოდ ეს შენ ეს გაგიწევ. ეგ არის იმის ნაპერწკალი, რაც ადამიანს ელოდება იქ, იმიტომ რომ მოციქული პავლე ამბობს, რომ აქ ადამიანს არ განუცდია ის, რაც იქ ელოდება, არ უნახია ის, რაც იქ ელოდება, არ სმენია ის, რაც იქ ელოდება. ამიტომ აი ჩვენი ფიქრები ცოტა ხნით უნდა მოწყდეს ხოლმე მიწიას და იმ ადამიანებზე უნდა ვიფიქროთ, ვინც ჩვენაირად ცხოვრობდა, მაგრამ ვინც შეძლო და სული გადაიცინა, ის სული გადაიცინა და მათ სიხარულს აღარაფერი აღარ ემუქრება. ჩვენაც ჩვენს სიხარულს აქვს ბევრი რამე ემუქრება. დღეს სიხარული გოგდა, ხოლმე კაცმა არ იცის ისეთი რამე შეიძლება მოხდეს, ის სიხარულს უნდა გავიწყდეს.
მაგრამ ზეგ შეიძლება ისეთი სიხარული იყოს, რომ იცხარება და გავიწყოს. აქ იცლება ესე, მაგრამ ზეცაში არაფერი არ იცლება. არც ჯოჯოხეთში არ იცლება, როგორც მინდა წერილი ამბობს. ერთიც მარადიულია და მეორეც. ამიტომ აი ამ რაღაცეებზე ფიქს უნდა დაუთმოთ ხოლმე, რომ ამითიც უნდა დაკავდეს ჩვენი გონები. რომ იფიქრო იქ ის როგორ არის. და როგორი ადამიანები არიან. და რას განიცდიან. გეგვეციოს დევანდელი მართლა ძალიან დიდი დღესასწაულის მადლი და ძალიან კარგია ესე იგი დღევანდელი დღე საყოველთაოდ დასვენების დღეთ რომ არის გამოცხადებული, იმიტომ რომ ქართველ ადამიანს შეეძლოს თუ სეტიცხოვესი არა თავის ტაძარში მაინც მივიდეს და ეს დღესასწაული აღნიშნოს და იმიტომ რომ ქართველმა კაცმა უნდა აღნიშნოს ეს დღესასწაული. აღნიშნოს წირვაზე მისვლით. ახლა მე თუ სხვაგვარადაც აღნიშნავს, თუ სუფრა იქნება თუ სხვა, ესეც არანაირი პრობლემა არა თავისი ზომიერების ფარგლებში ესე. აი, უნდა აღინიშნებოდეს, აი როგორ არ უნდა აღინიშნებოდეს და როგორ არ უნდა იყოს დაუშვათ დასვენება დავით აღმაშენებლის ხსენების დღე როა. აი წარმოიდგენ დავით აღმაშენებელი, რომელმაც რა ვიცი, რაც მაგან გაუკეთა საქართველოს არის ვახტანგ გორგასლის ხსენება, როგორ არ უნდა იყოს საყოველთაოდ დასვენება. თუნდაც ამ დასვენებითაც ერმა თქვას, რომ ჩვენ ვაფასებთ ის აი ამ ღვაწლს. თამარ მეფის ხსენება, შეიძლება რომ დასვენება არ იყოს. წმინდა ნინოს ხსენება, განა რა გაფუჭდება იმ ერთი დღე დასვენები, რომ ეს საქმე გაკეთდება. იმის საპირწონე რა შეიძლება გაფუჭდეს. მოდა ესეთი მნიშვნელოვანი ადამიანების დღეს რომ იქნება საყოველთაოდ დასვენება, ამითი ჩვენ მომავალთაობას ვეტყვით, რომ აი შვილო, ის უნდა მიბაძო. ამითი ამას ეტყვი. განა ისო დღეს უნდა დავისვენოთ და უსაქმურობას კი არ შეაჩვი, არა. ჩვენ იმიტომ ვანებებ ჩვენ ყოველდღიურ საქმიანობას თავს, რომ აი მათი ღვაწლი აღნიშნოთ. ვინ საქართველოს და ღმერთს ესე უერთგული. ეს ძალიან მნიშვნელოვანია და ამდაგვარი ადამიანები ბევრი ყავს, ალბათ ღმერთს საქართველოს. ერთმა დალოცილი და გახარებულები განყო.